გამარჯობა. ვინ ახარ? მე ირაკლი ვარ. იცი სად მოხვედი? ქართულ ნაციონალურ ანსამბლში. მე მოიხსენი ეგ საყურე. ეს ახალი ბიჭი ძალიან სტრაბულია და ანუ ჩემს ეკლესიასაც აკვოს ხო? ბიჭო, არ არის ეს საქმე შენთვის, რატო ვერ გაიგე კაცო შენ რა? შენი ძმა ახლახანს მოვიდა. ხო, არა რა, ვინც მადლობას ეახ. მადლობას ხო? არმო. ომტიო, ბიჭო, გაუშვა. 3 4 ბავშვი. ხავარ ანსამბლში ჭირდებათ ერთი მოცეკვავე. რას ავად? შესარჩევები როდის იქნება? ძალიან მალე იქნება. არასწორად აკეთებ. მუხზე თულად ეცემი და იტკენ, და ვეღარ იცხება. ა. ქართული ცეკვა ვაჟკაცობაზეა დაფუძნებული. სისუსტის ადგილი არა.